ჩვენ სტუდიაში მუნიციპალიტეტების მერების ანგარიშის ჩაბარებას განვაგრძობთ. შუახევის მუნიციპალიტეტის 2018 წლის ბიუჯეტით დაგეგმილი 202 ინფრასტრუქტურული ღონისძიებიდან 153 პროექტი დასრულებულია. წლის ბოლომდე 10 დღე რჩება. კმაყოფილია თუ არა ფრიდომ ფუტკარაძეს საკუთარი მერობის ერთი წლით. რა დარჩა გასაკეთებელი, როგორ შეიცვალა შუახეველების ცხოვრება პირველი მერის არჩევის შემდეგ. როგორ აფასებს ოპოზიცია მერის მუშაობას. ფრიდომ ფუტკარაძის ანგარიშს ჩვენ გადაცემის პირველ ბლოკში ჩავიბარებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი 2019 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებს განვიხილავთ. სტუდიაში არიან ფრიდომ ფუტკარაძე შუახევის მუნიციპალიტეტის მერი და სოსლან ზოიძე შუახევის საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. პატრიოტთა ალიანსის წევრმა გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა, ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო კი გადაცემაში მონაწილეობას ვერ ღებულობს შუახევის საკრებულოს წევრი ევროპული საქართველოდან მირზა თურმანიძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე დავიწყებთ კითხვა-პასუხის რეჟიმში ანგარიშის განხილვას, მე მოგცემ თქვენ რამდენიმე წუთს ბატონო ფრიდონ იმისთვის, რომ წარმოადგინოთ თქვენი ერთი წლის ნამუშევარი მაყურებლის წინაშე. მოგესალმებით, მივესალმებით სტუმრებს, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მიმდინარე წელი შუახევის მუნიციპალიტეტში ვიტყვი, რომ საკმაოდ წარმატებული წელი იყო. თქვენ სწორად აღნიშნეთ, დაახლოებით 200-ზე მეტი ინფრასტრუქტურული ღონისძიება განხორციელდა მუნიციპალიტეტში, სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურული ღონისძიებები. ამ ღონისძიებებიდან დაახლოებით წლის ბოლოსთვის უკვე დასრულების ფაზაშია ძალიან ბევრი ღონისძიებები და დღე-დღეზე ზოგი დასრულდა უკვე და დასრულდება დღე-დღეზე. დაახლოებით 13-14 ღონისძიება გადავა როგორც ასე ვთქვათ შემდგომ წელში, როგორც გარდამავალი ღონისძიება, დანარჩენი ღონისძიებები იქნება დასრულებული, რაც ასე რომ ვთქვათ, ეფექტურ მუშაობაზე მიუთითებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ სამომავლო წლისთვის წელს ამ მიმდინარე წლის განმავლობაში დაახლოებით 6 მილიონი ლარის ღირებულების პროექტები შევიძინეთ, 60-ზე მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი შევიძინეთ, რომელიც შუახევის მუნიციპალიტეტის შემდგომ მომდევნო წლიდან განვითარებას უკავშირდება. ეს არის სხვადასხვა სახის პროექტები, იქნება ეს ტურისტული მიმართულებით, იქნება ეს სხვადასხვა ინფრასტრუქტურული მიმართულებით თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე წინსვლები ჰქონდა როგორ კულტურული მიმართულებითაც, ჰქონდა სხვადასხვა სახის აქტივობები, ძალიან ბევრი აქტივობები, ახალი ასე ვთქვათ მიმართულებებიც დავნერგეთ ამ სფეროში, კულტურის სფეროში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდება უკვე სამომავლოდ, რომელიც უკვე ბიუჯეტშიც, შემდგომ ბიუჯეტშიც არის ასახული და ვფიქრობ, რომ მომავალი წელი გაცილებით უფრო უკეთესი წელი იქნება წლევანდელ წელთან შედარებით. მით უმეტეს თუ გავეთვალისწინებთ იმასაც, რომ რითაც რა მოცულობითაც, ფინანსური მოცულობით დავასრულეთ წლევანდელი წელი, ბიუჯეტის მოცულობით ვიწყებთ მომავალ წელს და შესაბამისად მზარდი იქნება ბიუჯეტი მომავალ წელშიც. კი ბატონო, 13-14 პროექტი, რომელიც გადავა მომდევნო წელს, რატომ არ მოესწრო 2018-ში ამ პროექტების ბოლომდე შესრულება? მუშაობა პროცესში ეს ჩვეულებრივი ამბავი არის, მაგალითად 2017 წლის განმავლობაში დაახლოებით 50-მდე პროექტი გადავიდა, ეს სხვადასხვა მიზეზების გამო, ზოგ შემთხვევაში რაღაც ამინდების გამოც უკვე ზამთართან დაკავშირებით, ძალიან ხშირ შემთხვევა გვაქვს სამწუხაროდ თვითონ მეწარმეების მხრიდან მის ტენდერში იმარჯვებს მათი დამოკიდებულების შედეგადაც უფრო მეტი ასე ვთქვათ გვაქვს ამ კუთხით ხარვეზები და შენიშვნები. ჩვენც გვაქვს მათთან შენიშვნები და შესაბამისად ამ შენიშვნებსაც არ ვერდებით. კი ბატონო, მადლობა. ბატონო სოსლან, თქვენ შეგვიფასეთ მერის პირველი არჩეული მერის ერთი წელი. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მივესალმებით თქვენს სტუმრებს. ჯერ კიდევ როცა ფრიდონ ფუტკარაძე მერად აირჩიეს და ახალი წელი დაიწყო, ახალი საბიუჯეტო წელს გულისხმობ მე. მაშინ ერთ-ერთ ეთერში აღარ მახსოვს რომელი ეთერში ვიყავი, რომ ფრიდონ ვთქვი, რომ შუახევის მერს ბევრი სათქმელი არ ექნება იმ გაკეთებულზე, იმიტომ რომ ბიუჯეტი ამას საშუალებას არ აძლევდა და ეს ნათელი მაგალითია. შემიძლია გითხრათ, რომ ფაქტურად ისეთი ღირებული პროექტი არ გაკეთებულა 2018 წელს. ამას მარტო თვითონ ბატონი მერის პრობლემები მას მემკვიდრეობითაც ძალიან ცუდი მემკვიდრეობა დახვდა და მე შემიძლია ჩამოვთვალო რამოდენიმე ძირითადი ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, რომელიც დღესაც არაა დასრულებული. მართალია ეს ინფრასტრუქტურული ღონისძიებების ნაწილი დაიწყო ზოგი 2015 წელს, 15, 16 წელს, მაგრამ
მთლიანობაში, როცა პატონმა ფრიდონი მერად აირჩიეს, მაშინ მე პირდაპირ საკრებულოს ხტომაზე ვუთხარი, კითხვა დავოსვი, რომ თუ ღებულობთ პასუხისგებლობას თქვენამდე დაწყებულ ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებზე და რა თქმა უნდა პასუხი იყო, რომ ვღებულობ პასუხისგებლობას და დავიწყებ პირველი უდიდესი პროექტით, რომელიც 2015 წელს დაიწყო, პროექტირება და 16-ში და შემდგომ გადავადებით 17 წელში უნდა დამთავრებიყო. ეს იყო ფურტიო ბუთურავლი ნენის წყალსადენი და შევახსენებ პატონ ფრიდონის, რომ ჯერ კიდევ 2017 წლის ადგილობრივ არჩევნებზე, როცა ის კენჭასიყრი და მერობის კანდიდატზე, მაშინ საჯაროდ თქვენივე ტელევიზიით განაცხადა, რომ აუცილებლად 2017-ში ეს პროექტი დაასრულდებოდა და მე მინდა გითხრათ, რომ იდე სამუშაო პროცესში ეს პროექტი და განსაკუთრებით გააქტიურდა იქ სამუშაოები ამ არჩევნების პერიოდს, მაგრამ მიუხედავად იმისა, როცა კლიმატს და პირობებს ვაბრალეთ შუახევის რაიონში, ყოველთვის ფაქტი ტენდერის პრობლემაც იყო, მე როგორც ვიცი, ყოველ შემთხვევაში. ხო, არა, ტენდერის პრობლემა იქა თავიდან, როცა დისკვალიფიცირებული კომპანია, რომელმაც გაიმარჯვა ტენდერში. ახლა ტენდერის პრობლემა ხდება რატომ? როცა პროექტი დგება, პროექტს ღებულობს მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახური. ამ პროექტს თუ ხარვეზე მე ამ შენიშვნით არ გამოვრიცხავ მუნიციპალიტეტის ბრალეულობას. ხო, ხარვეზი თქვა პროექტში ეს მუნიციპალიტეტმა უნდა აღმოფხვრას და გაუგზავნოს და შემდგომ როცა ტენდერს აცხადებს და ხელშეკრულების პირობებს დებ, პირობებს გააჩნია, თუ პირობა გაქნება ისეთ ჩადებული, რომ პირველი შენიშვნაზე, მეორე შენიშვნაზე ტენდერში გამარჯვებული ფირმა არ ასრულებს მოვალეობას, ავტომატურად როულად უჩერებ ხელშეკრულებას და შემდგომ აცხადებ, მაგრამ ეს ნაბიჯები არ ყოფილა გადადგმული და ეს პირველი პროექტი იმიტომ მოვიტყანე, უამრავი პროექტებია. კი ბატონო, თქვენ ჩამოთვალეთ და შემდეგ უკვე რიგითობის მიხედვით უკვე. ხო, დავიწყებ ზოგადად რაიონს რაც რომ ეხება, ყოველ შემთხვევაში შეიძლება ზოგი იყოს ცენტრალური ბიუჯეტი და მაგალითად აჭარის, რომელიც სამინისტროს ბიუჯეტიდან გამოყოფილი, მაგრამ რაიონზე მთლიანობაში პასუხისმგებელი რაიონსმენია. ლოჯისტიკის ცენტრი ასეთი ჯერ კიდევ 2 წლის უკან გვითხრეს და ხო, სოფლის მეურნეობის საკითხი ჩაატარეს გამგეობის დიდ დადაბაში თათბირი, ამ თათბირის მეც ვესწრებოდი და დიდი ოვაციებით მოსახლეობაში მიღებულ პროდუქტს, ხილს თუ კენკრუას ჩვენ მოვიტანთ მანქანით და ვასაწყობთ, გავყიდავ, გაგიყვეთ, ჩავიბარებთ, მაგრამ ეს ლოჯისტიკის ცენტრის გასულ წელს უნდა დამსრულებულიყო, მაგრამ დღესაც რომ ახვიდეთ ის მშენებლობის ამას მუნიციპალიტეტი აშენებს პირველივე ფაზა, არა, სოფლის მეურნეობის სამინისტრო აშენებს, მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტრო და არც ერთი სამინისტრო, არც ერთი დეპარტამენტი არაფერს არ აშენებენ, თუ არ იქნება მუნიციპალიტეტის მოთხოვნა და შესაბამისად ამ ხნის განმავლობაში, რომ ეს ამ მდგომარეობაშია და ჯერ კარკასის სახეც არ აქვს მისაღებული, ამ შემთხვევაში მთავრობასთან ურთიერთობის პრობლემა აქვს, მერს ვერ ეუბნება მინისტრს, რომ დასამთავრებელია ლოჯისტიკის მერის და მთავრობის ურთიერთობების კონკრეტულად რა ურთიერთობები არის არ ვიცი, მაგრამ ფაქტად რჩება, რომ ეს ცენტრი კარკასის სახეც არ აქვს დამთავრებული. გეტყვით ფაქტს კიდევ თქვათ დაბის სასმელი წყლის წყალსადენზე დაიხარჯა 200,000 ლარი სასმელი წყლის ფილტრებთან დაკავშირებით. დღესაც ეს სამუშაოები შესრულდა, სამუშაოები მიიღეს, მეწარმეს თანხა ჩაირიცხა, მაგრამ დღემდე ეს ფილტრები არ მუშაობს და ფილტრების გავლით ხდება წყლის მიწოდება დაბაზე და ნებისმიერ ცუდ ამინდრის დროს ღრიე წყალს, გაუფილტრავ წყალს ღებულობენ დაბის მოსახლეობა. ამ ნიგაზეულში მე ყველა სოფლებში მით უმეტეს საარჩევნო და ისეც ყველა სოფლებში ხედავ და ნიგაზეულში ხდება ფაქსი სახანძრო აუზი იყო წიაღის გზის მიმართულებით სახანძრო დაწყებული დაუსრულებელია და როცა მოსახლეობას ვკითხეთ რატო რა დასრულებული აქ მეწარმე წევიდა თვითონ ვინც იმუშავა რაც გაკეთა ის ხელფასებიც არ იყოს და დღემდე მდგომარეობაშია ესე იგი შემიძლია თქვა ცენტრალურ სტადიონი იყო რომელიც უკვე 2 წელია ამაზე რამოდენიმე ჯერ ჩვენ ლაივს გავაკეთეთ ტელევიზიაც ყავდა რა ხდება ცენტრალურ სტადიონში ევროსტანდარტებში რომ ჩამჯდარიყო მუნიციპალიტეტის მერიამ გააკეთა პროექტი ეს პროექტი მიიღო პროექტის სამუშაოების შეასრულა აღმოჩნდა რომ თურმე პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები რომ ის მიწა უნდა გაზიდულიყო ის საკმარისი არა და უფრო მეტი ყოფილა გასაზიდი ელემენტარულად ახლა მიწა გაუტანელი დარჩა შემდგომ ხელახლა თანხები გამოყეს ხელახლა ტენდერი გამოაცხადეს და ამ ბოლო დროს ეს წინასაარჩევნოდ კარგად დაიწყეს მუშაობა მაგრამ მე რამდენადაც ვიცი ჯერ დასრულებული არ არის და წლების განმავლობაში ქვის ხროვით იყო სავსე ეს სტადიონი და ახლა ელემენტარულია კაი პროექტანტმა თქვა დარვია ხომ შესაბამისი სამსახურები ყავს რომელიც პროექტს ღებულობდა
ახლა მიწის მასა არის ასაღები და ამის კუბური მეტრობის გამოთვლა ჩვეულებრივ მათემატიკოს შეუძლია და მით უმეტეს პროექტს ღებულობდა მე ამბობ რომ ვაი თურმე უფრო მეტი ყოფილა გასაზრდი რამდენის პროექტში იყო ამაზე რა თქმა უნდა პროექტანტის ბრალეულებაც არის მაგრამ აქ ცალსახადრო დავაბრალოთ პროექტანტს ეს შეიძლება განსაკუთრებით მინდა შევხვო კიდე ეს გომარდული მიმართულებით იყო სანამ ტურიზმზე გადავთ მაშინ ჩამოთვლილ პრობლემებზე ისაუბროს მერმა და შემდეგ გომარდულზე და ასე შემდეგ ცოტა თქვენც რომ შეისვენოთ ეს მინდა ეს თვითონ ამ მერსთა 2018 წელს 12 სასმელი წყლის ჭაბურღილი გააკეთეს ნენია ფურტიო ბუთურავი ჭალა წყაროთა გორში ეს წინა წლებს ეხებოდა და მიღებაც წინა წლებში მოხდა ამ ჭაბურღილებზე თანხა რომ გამოყეს მაშინვე ჩვენ დავაყენეთ წინადადება მოდი ამდენს ნუ გავაკეთებთ ერთი გავაკეთოთ რომელიც საცდელი საექსპერიმენტოდ ერთი გავაკეთოთ თუ წყლის მასა ამოვიდა და ამოიქაჩა ამ შემთხვევაში მასიური სახე მივცეთ ამას არა წინასწარი შესწავლის გარეშე დააყენეს წინასწარ ფაქტია რომ წინასწარი შესწავლის ასე შეგვიძლიათ მერთან ერთად ყველამ ერთად მივიდეთ ნებისმიერ ჭაბურღილზე წყლბების ჟანგს მიაქვს იქ არავით არის რაღაც ერთი ორ ჭაბურღილზე იმდენი წყალი ამოდის რომ ერთ კომს ყოფნის და მთლიანობაში და ზოგი საერთოდ ხმარებაში არა მთლიანობაში ამ ჭაბურღილს რაღაც უბნები უნდა მოეცვა სასმელი წყლისაგან ვიმყოფებოდ დღვანში და ელექტროწისქვილი რომელიც გააჩენს და 5000 ლარი დახარჯეს თუ 7000 ლარი დახარჯეს ამ მნიშვნელობა დღესაც არ არის იმას დენი მიყვანილი არ არის სოჩი კი არ არის და იქ რაც რომ ჩვენ ნახეთ ფაქტურად თაგვების ბუდეთ იყო ნაქცევი იგივე დღვანში შეგვიძლია მითხრა სასმელი წყლის აუზი გააკეთეს სოფლის თავში და იქ სასმელი წყალი ჯერ არ ჩაშვებულა ერთჯერადად რომ ჩაუშვეს ის წყალი ამ ბასეინმა გაჟონა გაატარა იმის შემდეგ რამე სამუშაოები არ შესრულება იგივე შემიძლია თქვა მახალაკიძეების მიმართულებით ძალიან წყალზე საერთო ჯამში მე ასე მგონია რომ ახალი პროექტის ფარგლებში ისაუბრებს მოდით ცოტა ხანი თქვენ დაისვენეთ მერმა უპასუხოს იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია თქვენ საუბრობთ ბატონ ფრიდონ წყალსადენი და ტენდერი რომელიც დისკვალიფიცირებულმა კომპანიამ მოიგო ამ ეთერში ამ სტუდიაში ამ საკითხზე თქვენს გარეშე ვისაუბრეთ უკვე ერთხელ კი ბატონო მოგახსენებთ მე მაშინ რიგითობის მიხედვით ჩამოვყვება რომ მომეცეს საშუალება არ მოგცემთ საშუალებას რომ საუბრა განმარტავდეს და რაც შეეხება ფურტიო ბუთურავი ნენის წყალსადენს ძირითადად სოსომი საუბრა გასული წლების პროექტებზე და ძალიან ცოტა უკან უფრო იქეთ 3-4 წლის უკან პროექტებზე იყო საუბარი წევადერზეც დიახ კარგად თუმცა თქვენ აგიღიათ პასუხისმგებლობა ამ მეკითხეობით კი ბატონო მე უბრალოდ განმარტავდი თუ მომცემთ ამის საშუალებას რაც შეეხება ამ აღნიშნულ პროექტს უშუალოდ მინდა გითხრათ რომ ეს გასულ წელს დაწყებული პროექტები იყო მაგრამ ამ პროექტების ნაწილი თანხები წელსაც იხარჯებოდა გადავოთ საუბარი იმიტომ რომ თვითონ გისმენდა ძალიან მშვიდად უბრალოდ თავა კონკრეტები მე ჩემ პასუხისმგებლობის ფარგლებში ბუნებრივია მე პასუხისმგებელი ვარ თითოეულ მათგანზე უბრალოდ რიგითობის მიხედვით ჩამოვყევთ თუ დამეხმარებით თქვენს რომ შემახსენოთ რომელი რიგითობით რომელი იყო ჯერ იყო ფურტიო ბუთურავი ნენის წყალსადენი მინდა გითხრათ რომ ამ წყალსადენთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ხარვეზი იყო პროექტში იყო ეს ხარვეზები თვითონ მეწარმესთან დაკავშირებითაც იყო ბუნებრივია პრობლემები ეს ცნობილი ფაქტია და ყველა მიცის თუმცა დღეს მდგომარეობით ეს წყალსადენი ფაქტურად დასრულებულია შეერთებულია ბოლომდე ანუ ის დაპირება რომელიც მე ვთქვი და ჩვენ ვთქვით რომ ეს დამთავრებული არის ფაქტურად ეს წყალსადენი საბოლოო შეერთებულია მილები და წყალი არის გაწესთვის რეჟიმში მაგრამ აქვე დავამატებ მე ვიტყოდი რომ კიდევ არის ჩვენი მხრიდან რაღაც ასე ვთქვათ შენიშვნები აღნიშნულ პროექტზე სხვადასხვა მიმართულებით რომელიც მეწარმეს ვინც არ სრულებს დასრულებულია უკვე მაგრამ ჩვენ მაინც გადავუგზავნეთ მოსაზრებები ჩვენი შენიშვნები რომელიც აუცილებლად გამოსასწორებელია სხვა შემთხვევაში აღნიშნული პროექტის მიღება ბოლომდე ვერ მოხერხდება ჩვენი მხრიდან კი ბატონო თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ დავაზუსტებ რომ ეს წყალსადენი იმ პროექტის ფარგლებში ფაქტურად დასრულებულია გადის ტესტურ რეჟიმს და შესაბამისად ექსპერტიზის წარმოქმნის შემდეგ მოხდება შესაბამისი შემდგომი ნაბიჯები ლოჯისტიკის ცენტრი რაც შეეხება ლოჯისტიკურ ცენტრს მე დავიწყებ იქედან რომ ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ასევე საქმე უწყებებთან საგზაო დეპარტამენტთან და სხვადასხვა უწყებებთან გვაქვს ძალიან ჯანსაღი ურთიერთობა ზუსტად აი ასეთი სწორი ჯანსაღი ჩვენი კომუნიკაციის შედეგად სოფლის მეურნეობის მიმართულებით ჩვენთან წელს დაიწყო უკვე 3 მეურნეობის მშენებლობა რომლებიც უკვე დაწყებული არის 3 მათგანი
რომლებიც დაკავშირებული არის სოფლის მეურნეობის წახალისებასთან, ასევე პიროვნებების ადამიანების დასაქმებასთან, სანერგე საჩითილე მეურნეობები, სავენახე მეურნეობები. რაც ეხება კონკრეტულ ლოჯისტიკური ცენტრი იყო მან პრობლემა ასევე მეწარმესთან დაკავშირებით და მე როგორც მაქვს ინფორმაცია შეუწყდათ ხელშეკრულება იმ მეწარმეს და ახალი ტენდერი გამოცხადა, როგორც მე ვიცი, ახლა ამას უბრალოდ ვერ ვიტყვი. თუმცა ამ წუთში მშენებლობის პროცესში არის, მე რამოდენიმე დღის უკან ვიყავი, მე პირადად ნახე, რომ აცივარდანადგარები უკვე დამონტაჟებული არის ამასთან და ეს მშენებლობაც არის მშენებლობის პროცესი. მაყურებელი რეკავს, მოусმინოთ და გავაგრძელოთ აუცილებლად საუბარი. საღამშვიდობისა, გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გისმენთ. მე გამარჯობა. გამარჯობა. მე ბატონ თან არა მაქვს შეკითხვა ის რამდენადაც შეიძლება ჩაითვალოს რომ ახლად არჩეული მერია. ბატონ სოსლანს ალბათ ესმის ჩემი, ხო? ესმის ბატონ სოსლანს თქვენ. ბატონ სოსლან რევაზ დაბიტაძე ქერნალის მაცხოვრებელი. დიახ. მე თქვენ გისმენთ პირდაპირ გადაცემაში. სასწრაფო ხალხთან ქონდა ყურადღება გამახვილებული ღვანსი დაიგეს და სუპერ ტერმინალში აუზი რო ჩამოასხეს. კი, არ დამაცელეს. სამოსონიანი არ ვიცი, რამდენი ტონიანია და გესწრობით რომ შიგნით კიდევ სასმელი წყალი არაა ჩაშვებული. რამოდენიმეჯერ ვიყავით თქვენთანაც საკრებულოშიც, მაგრამ ამას საშუალება არ დაადგა მაინც. 2 წელია ჩამოსხმულია და გაჩერებულია როგორც ჩამოასხეს ისეთ გასწრეს კიდევ. გასაგებია. უწყლობის გამო დაიცალა, სოფელის დაიცალა და უგზობის გამო. ალბათ თქვენ იქნებით ამაში საქმის კურსი და როდის რამე ეშველება. მადლობა ზარისთვის. ბატონო, რახან ჩემი სამართლით ასვაკითხვა მე პასუხი მაინც ჩემი გასასემია. მაგრამ მე მაინც ვიტყვი მაყურებლის გასაგებად ბატონ რევას მინდა მივმართო და უამრავ მაყურებელს მე ძალიან დიდი ჩამონათვალია რომელიც ფაქტურად არ გაკეთებულა. დამაბრალეთ მე რომ არ გადროვეთ საუბარი დაგიბრუნდებით გაცეთ მერმა. საშუალება არ მომეცა და ის რომ რაღაც სოფელში პრობლემაა ამას არ ნიშნავს. კი ბატონო, წყალთან დაკავშირებით შემდგომში გადავალ კიდე იყო მათ რაღაც საკითხები. ამ საკითხებს შეგახსენებთ. მაყურებელს უპასუხოთ ჯერ ანუ რაც შეეხება კონკრეტულ ამ ფაქტს და ზოგადად წყლებთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ რომ არის სოფლები თუნდაც თერნალის ხეფი, ჭალა არის დაბისასმელი წყალის რაღაც წყალზე საუბრობთ მაშინ. ბატონო არის ასეთი სოფლები სადაც წყალმომარაგებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ჯერ კიდევ ანუ სამუშაოები ჩასტარებელი თუმცა მინდა გითხრათ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი რომელსაც აუცილებლად უნდა ვახსენო იმიტომ რომ ჩვენ ნიგაზეული ჩანჩხალოს მიმართულებით წელს დავიწყეთ ფაქტიურად ამ წელში იყო ეს დაწყებული იანვრის თვეში იანვრის თვიდან იყო ეს დაწყებული დავიწყეთ საკმაოდ დიდი მაგისტრალი წყალსადენის და წარმატებულადაც ასე ვთქვათ დასრულდა წელსვე ერთ წელიწადში და ეს იყო ძალიან წარმატებული პროექტი ესეც უნდა აღინიშნოს ხოლო რაც შეეხება ზოგადად წყალმომარაგებას რომელიც დაბის წყალსაცავ ნებისმიერ სოფელში ეხება მინდა გითხრათ რომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ აჭარისწყლის ალიანსთან და ჩვენ გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული რომლის საფუძველზეც გერმანული კომპანია KfW შემოდის ჩვენს ზემო აჭარაში ჩვენს რეგიონში და ამ ყველა მუნიციპალიტეტიდან განსხვავებით შუახევის მუნიციპალიტეტში ხარჯება 24 მილიონი ლარი ყველაზე დიდი თანხა ეხარჯება წყალმომარაგების ასე ვთქვათ ფესვიანად აღმოსაფრულად ამ პრობლემის ეს უკვე გაზაფხულიდან ჩვენ ამის შედეგები გვექნება თუმცა წყლებთან დაკავშირებით ჩვენ ადგილობრივ წერტილოვანი პრობლემების მოსაგვარებლად მდევნობის წლის ბიუჯეტშიც გვაქვს ასახული რაც შეეხება კონკრეტულ წყალს რომელზეც მაყურებელმა ბრძანა ამ პროექტის ფარგლებში ეს მოექცევა აუცილებლად და ეს დასრულდება აუცილებლად იქნება გათვალისწინებული და დასრულებული მიმდინარე წელს მუნებრივია მიმდინარე მომავალ წელს 2019 კი ბატონო ნიგაზეულის სახანძრო ახსენა ბატონმა სოსლანმა ნიგაზეულის სახანძრო აუზს რაც შეეხება ეს აუზი წლების უკან იყო მართლაც ფუნქციოთ არის გაჩერებული და ჩვენ გვაქვს მკვლელობაში რომ ეს აუზი ამოქმედეს და ამოქმედება აუცილებლად. კი ბატონო, მოედანი. რაც შეეხება მახალაგიძეების წყალზე იყო საუბარი, მახალაგიძეების წყალიც. მახალაგიძეების ახალდაბის წყლები რომლებიც ხარვეზებით მუშაობდა, ორივე მიმართულებით აღმოფხვრილია ბოლომდე, ამ წუთში გამართულად მუშაობს და დასრულებული არის ეს პროექტი, არ ვიცი ხლა სოსოვიცის თუ არა ამის შესახებ, მაგრამ ეს რეალურად ასე არის. ასევე ხაბელაშვილების სათავე ნაგებობის მოწყობა იყო და რამოდენიმე არის ეს რაც შეეხება დაბის მიმართულებით აქ მართლაც საფილტრები დამონტაჟდა ორი მიმართულებით და აქ პროექტანტის მიერ განისაზღვრა რომ დამატებით იყო წლების ჩამხშობი ჭები დასამონტაჟებელი
რომელიც დამონტაჟებულია და კატასტროფის რეჟიმში არის ესეც. დამონტაჟებული, დასრულებულია, მიღებულია. წნევის ჩამხშობ ჭერზე მაქვს საუბარი, რომელიც მიერთებულია ამ საფილტრებთან, რის გამოც ეფექტურად ვერ იმუშავა. ცენტრალური მოედანი. რაც შეეხება ცენტრალური მოედანი ახლა არ ვიცი სულ ყოველდღეს უწევს იქ მოძრაობას, ცენტრალური მოედანი დასრულებულია. მე ვეთანხმები მას, რომ პროექტანტის მიერ იქნა დაშვებული თავის დროზე შეცდომას წლების. პროექტანტის მიერ არა, მერის მიერო ბატონი სოსლანი ასე აღნიშნავს, რომ ვერ დაიარგაიშეს. და მიხვდებით როგორ არის. ანუ პროექტანტის მიერ იქნა დაშვებული შეცდომა მართლაც ეს იყო წინა წლებში, რომ ესე იგი ვერ განისაზღვრა რა რაოდენობის მასა უნდა გასულიყო. ჩვენ წელს რამოდენიმე ტესტს ჩავატარეთ, კვლევა ამასთან დაკავშირებით, შემდეგ გამოვაცხადეთ პროექტი და დასრულებულია და ბოლომდე არის შესრულებული სამუშაო, რაც უნდა შესრულებულიყო. ანუ გატანილია მიწა ბოლომდე, დასრულებულია ბოლო სამუშაოც კი და შუახევის მუნიციპალიტეტის სტადიონი ექნება სტანდარტებში, რა სტანდარტებშიც უნდა იყოს. ეს ელექტროსისქვილი დღვანში და დაგეგმებული. სისქვილებთან დაკავშირებით დღვანშიც და კიდევ 3 მუნიციპალიტეტი იყო, იაკობაური და კიდევ აღარ მახსოვს 3 სოფელი იყო, ენერგოპროსთან ჩვენ ქონდა მიმოწერა და დღესდღეობით ჩართული არის გარდა დღვანისა კიდევ 3 ლოკაციაზე სისქვილე. კი ბატონო, გისმენთ ბატონო. ხო, რაც შეეხება ის სტადიონიდან დავიწყებ ისე იგივე რომ მე თავიდან ჩემს სიტყვაში ვთქვი რომ ეს პროექტი თავის დროზე პროექტანტის ბრალი იყო, მაგრამ ფაქტიურად როგორ ხდება ახლა ეს სისტემა გამგეობაში პროექტები როგორ მოდის, როგორ მუშავდება, ეს ძალიან კარგად ვიცი და ახლა მე ფრიდონის ამ ხრივ გამოცდილებაში საერთოდ გამოცდილებაში არ ვედავები და არც ვეჯიბირები, უბრალოდ ამ ხრივ ამ მიმართულებით სამსახურებსაც ხელმძღვანელობდი და რაღაც მეტი დეტალებში წვდომა მაქვს. პროექტანტის ბრალეულობა რა, როცა პროექტანტს დაკვეთას აძლევ სწორი დაკვეთა უნდა მიცი. ხო, შენ დაკვეთა უნდა მიცი. კაი, სწორი დაკვეთა მიცი და პროექტანტმა არ გაგიკეთა სწორედ. ეს როცა პროექტი მოდის, გაქვს შესაბამისი სამსახურები, მუნიციპალიტეტის მერია ამ პროექტს უყურებს. არის საკადრო კომპეტენციის პრობლემა არის შუახევის მუნიციპალიტეტში ბატონო. ხო, თუ ან საკადრო კომპეტენცია, ან რა ზერელე დამოკიდებულება. ან არა, ხო, ან არ ვიცი. მოკლედ კი პასუხებ ამაზე, უბრალოდ რომ მეორე მასე არ გადაგვივიდეს, ანუ იწყება ასეთ შეციცი კარგად ხოსო რომ ანუ პროექტზე ჯერ მზადდება, ჯერ არის იდეის დონეზე, ან მოსახლეობისგან ან დაუშვათ რაღაც იდეის დონეზე მოდის ასე ვთქვათ მონახაზი რომ რა უნდა გავაკეთოთ, რა გვინდა ჩვენ გავაკეთოთ. ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო ასეთი ვითარება, რომ საჭირო იყო სტანდარტების მქონე სტადიონი ქონოდა, ხო? ამისთვის იყო რაღაც კონკრეტული რა ქვია ფერდსამაგრის გაკეთება, ან ჩამოღება მიწის ნაკვეთის და ასე შემდეგ და გატანა. ეს იყო მონახაზი. შესაბამისად ამაზე მიეცა დავალება პროექტანტს, რომ გაგვიკეთეთ პროექტი, აი რა რაოდენობის გავიტანოთ, რომ ეს იყოს სტანდარტებში და ამ სტანდარტებში. ხო, ანუ შესაბამისად. ანუ ჩვენგან ეს წავიდა ეს მონახაზი, უბრალოდ იმ პროექტმა, აი ვისიც იყო ეს პროექტი გაკეთებული, ახლა გარწმუნდეთ, მართლა გეუბნებით, რომ კომპეტენციას და ვერც სამსახურებს ამას ვერ დავაბრალებთ. იმიტომ რომ ჩვენ მივაწოდეთ იდეა და აზრი და მონახაზი ტექნიკური დავალება ეს ეძახიან ამას იცით ძალიან კარგად და უთხარით რომ აი ეს გვინდა ჩვენ დანარჩენ თქვენ ხართ ბატონო ინჟინერი, თქვენ ხართ პროექტანტი და დაგვიდგინეთ რომ რა რაოდენობის, რა კუბური რაოდენობის ის უნდა გავიტანოთ მიწის ნაკვეთი და ეს იყო ასე ვთქვათ უფრო ნაკლები რაოდენობით ვერ იქნა ასეთი პროექტებში, ზოგადად პროექტებში ახლა დამეთანხმებით ყველგან მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში არსებობს ხარვეზები, რომელიც შემდგომში რაღაც ცვლილებებს ითვალისწინებს, ახლა ეს მარტივი ამბავი იცის ყველა, ვინც ამ მიმართულებით ერთი დღეც მაეც კი უმუშავია და შენც იცი ეს ასე დაწუნებული. ხო, დავასვენებ მაშინ, რომ არ ვიცი შეიძლება ვალდებულიც არა მერი რომ ამ დეტალებში ყველა დეტალში გარკვეული იყოს და შეიძლებაც და გარკვეული არა და იმიტომ ვამბობ, კი ბატონო, პროექტანტები ჩვეულებრივად უშვებენ ისე როგორ დაკვეთასაც და ისეთ პროექტს არ გაწვდიან და პროექტებში ხშირად არის ხარვეზი, მაგრამ მე გავაგრძელე იქ და ეს პროექტი შემდგომ შემოდის მუნიციპალიტეტში განსახილველად, შესასწავლად, მუნიციპალიტეტი ამ პროექტს სწავლობს თუ ხარვეზები აქვს, ამ ხარვეზებითა შენიშვნებით ისე უკან უბრძანის პროექტანტს გასასწორებლად და სანამ გასწორებულ ვარიანტს არ მიიღებს. თქვენ არ გაქვთ წვდომა ამ პროექტებზე, თუნდაც უკან დაბრუნებულზე? თქვენ ოპოზიციას. როგორ უნდა ჩვენ არა, გეკითხებით უბრალოდ. არა, საჯაროა ახლა მაგ პროექტა მალული ხარ. არა, თუ კი გამოცდილების და კომპეტენციის პრობლემა არის, თქვენ რომ წვლილი შეიტანოთ თუნდაც იმაში, რომ არიციან მუნიციპალიტეტში როგორ
როგორ უნდა ითანამშრომლოს მეტენდერად. ძალიან კარგად მე ის თქვი რომ არ იციან მეთქი არ მეთქვა. უბრალოდ მუნიციპალიტეტის მერმა შეიძლება არ იცოდეს ის დეტალები და არც არის ვალდებულება რა აქვს ახლა ყველა სპეციალისტის, ყველა სამსახურის ფუნქციები რომ ზეპირად იცოდეს აღარც დაჭირდება მაერგოლი და ამ ხრივ მეთქი, მაგრამ ამის შემდეგ მერიაში რომ შემოდის, ის მოწმდება ბატონო ფრიდონ, თუ რამე პრობლემა არის პროექტში, შესაბამის საჯარო მოხელეებს თვითონ მუნიციპალიტეტს არ შეუძლია პროექტი გააკეთოს, აუცილებლად უნდა იყოს დაკვეთა უნდა მიცეს სხვა არა საბიუჯეტო სფეროს და შესწორებებით უგზავნის და შესწორებულ ვარიანტს ღებულობს და როცა საბოლოოდ მოწდება და იქ ხარვეზე აღარა ამის შემდგომ ღებულობს შენ ამ პროექტის შესყიდვას მაშინ აკეთებ თანხას ულიცხავ და ამის შემდგომ გადის ტენდერზე. აი აქ ხდება მე მესმის რომ თავის დროზე პროექტანტმა არ იგიქნო, მაგრამ ის რომ პროექტანტს შენიშვნებით არ გაუგზავნეს, ეს უკვე მუნიციპალიტეტის მერის ბრალეულობა და ძალიან მოკლედ ვიტყვი თან სარაქვია ყურე როგორ თემა არის. ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ გავამბობ, როცა ჩვენი სამსახურები აძლევს ტექნიკურ დავალებას პროექტანტი აკეთებს პროექტს. ანუ ის არის სპეციალისტი იმ საქმის, პროექტის სპეციალისტია. ხო, ანუ ჩვენ მაშინ საპროექტო ჩვენ გვექნებოდა. ხო, ანუ ჩვენ არ გვაქვს ეს საპროექტო. ფლება არ გაქვს კანონმდებლობით რომ მუნიციპალიტეტს კარგი, ეს მზაპროექტის განსაზღვრა პრინციპში კადრის მიღმა შეგიძლიათ პროექტი როცა მოდის, ანუ ხო ჩვენთვის არის სავალდებულო შესასრულებლად რომ ეს არის ეს პროექტი ზუსტად, ხო? ანუ მეტი ჩარევა რომ მეტი ის რო გქონდეს დაუშვათ ისა მაშინ თავიდანვე ტექნიკურ დავალებას მიცემთ. პროექტი რომელიც რომ ხარვეზებით არის შემოსული და ასეთ ძალიან ბევრი ფაქტი ყოფილა და თქვენ დროსაც იქნებოდა ხარვეზებით სადაც მუშა პროცესი არის იქნება პროექტანტს გასასწორებლად. კარგი, ბატონო სოსლან, გავიგეთ. ძალიან ცოტა დრო რჩება პირველი ბლოკის დასრულებამდე. ტურიზმზე აკეთებდით აქცენტს, თქვით და გიპასუხებთ მერი და უნდა გავიდეთ რეკლამაზე. ხო, მე ძალიან გულიმწყდება მის გომარდულზე 5 წელით თავისთავად რომ ყადაღადებული იყო და გაჩერებული იყო და საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა და მე მესმის რომ რაღაც ბრალეულება იქნება და რაღაცის გამო რაღაცას დააყადაგებ გააჩერებ. 5 წლის მერე თქვენს გამოაცხადეს აქ ახლა ბატონ ფრიდონის ბრალეულება არ იყო, იყო ნაჭარი სომალის საბჭოს, აქ ყადაღა მოეცდა და დაიწყო აგუგუნდება. დღესაც პრობლემები არის და დღესაც არაფერი არ ამოშლილი და გომარდული ეს არის შუახევისთვის ერთ-ერთი ჯერჯერობით ხელოვნურად აფერხებს ვინმე თანხა უნდა გადაეხადათ როგორც ვიცი კონკრეტული და შემდეგ მოიხსნებოდა ყადაღა გადაიხადეს და არ მოხსნა ჩვენ მუნიციპალიტეტიდან ჩვენ საკრებულოს წვდომა არ გვაქვს ჩვენ ინფორმაცია მივიღეთ რომ всё ყველა მერთან არ გაქვს წვდომა რომ მკითხოთ ბატონ სოსლან აი თავის საკითხები არა უცხოად გეკითხები წვდომა რა ეს მერის კომპეტენციაში რომ არის მერთან ჩვენ ურთიერთობის პრობლემაც კი არ გვაქვს რომც არ გქონდეს ოფიციალურ წელს მიცო მაგრამ ამის ყადაღის მოხსნა არ მოხდა აჭარის ეკონომიკის სამინისტრო საკითხებია და ახლა ის რაც რომ მერს თქვა არევალება ახლა პირდად საუბარში თქვენ დაიწყეთ ამაზე საუბარი კარგი მაშინ გითხარით დადებითად რა შეაფასებთ განვლილი 1 წლის განმავლობაში ბატონ სოსლან პასუხი მომოცემა ხო აუცილებლად დღესაც პრობლემა არის გომარდული ხო რა ვიცი დადებითი შეფასება შემიძლია ნებისმიერი საქმის ნებისმიერი სამსახურის მაშინ როცა ხალხი იქნება კმაყოფილი და ხალხი კონკრეტულად არ არის კმაყოფილი ის რაც ხალხის მოთხოვნა იყო ის რაც დაპირება იყო ხალხში იმის მიართედიც არ შესრულებულა და მე საერთოდ დადებითად ვერ შევმუშავებ და აქ პიროვნებაზეც არა საუბარი პიროვნებაზე არა საუბარი ბატონ ფრიდონ თქვენ რაზე გწყდებათ გული რისი გაკეთება ვერ მოასწარით რაც შეიძლებოდა რომ ერთ წელიწადში გაკეთებულიყო ჯერ მე უპასუხებ რაც შეეხება გომარდულთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ რომ გომარდულთან დაკავშირებით მთავრობის თავმჯდომარემაც გააკეთა ამაზე განმარტება და ასევე ეს იყო გატანილი მთავრობის ხდომაზეც შესაბამისად ყადაღა გომარდულზე არის მოხსნილი ეს საკითხი არის გადაწყვეტილი ეს კარგად იციან თვითონ გომარდულის მაცხოვრებლებმაც ასევე იციან თვითონ აქციონერებმაც და ეს საკითხი არის გადაწყვეტილი ამის თქმა გადაჭრით შემიძლია რომ ეს საკითხი დასრულებულია მე არ ვიძახი რომ ეს რამოდენიმე დღის ერთი თვის შუა დაახლოებით მე ზუსტი თემა თქვა ნამდვილად არ ვიცი მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ შეგიძლიათ მოქალაქეებთან ფაქტობრივად ამოწურულია ჩვენი დრო კომუნის მიღება არ შეიძლება ამოწურულია ჩვენი დრო და დაასრულა ეს უკვე ეს რაც ყადაღის მოხსნაზე გეუბნებით ახლა ეგ სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს ამჟამად და სხვათა შორის გომარდულთან დაკავშირებით ძალიან დიდი დაინტერესება არის დღესაც კი მყავდა მე ერთ-ერთი საინვესტიციო ჯგუფი რომლებსაც ინტერესი აქვს გომარდულთან მიმართებაში ასევე ფინანსთა სამინისტროსთან ერთად ბარემ ვიტყვი მოკლედ ძალიან ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ რომ საზაფხულო როგორც საზაფხულო არა მარტო ზამთრის დატვირთვა არამედ საზაფხულო დატვირთვაც ხონდეს გომარდულს და ასევე მინდა გითხრათ რომ ტურიზმის დეპარტამენტთან მუშაობთ ძალიან აქტიურად ძალიან სწორი კოორდინაცია გვაქვს
და ზოგადად არა მარტო კომარბლის, არამედ მთლიანად ჭვანის ხეობის ტურისტული განვითარების კონცეფციაზე ტენდერი დასრულებულია, რომელიც ტურიზმმა გამოაცხადა, ძალიან საკმაოდ ძვირადღირებული ტენდერი მთელი ჭვანის ხეობის ინფრასტრუქტურული განვითარების, რომელიც მომავალში იგეგმება რომ შესრულდეს როგორც პრაქტიკულ თქვენ გითხარით ახლა ძალიან მოკლედ რისი გაკეთება ვერ მოვასწარით და გავიდეთ რეკლამაზე. ძალიან ბევრი რამის გაკეთება ერთ წელიწადში, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ვერ მოვასწარით, თუნდაც იმის გაკეთება, რაც 2019 წლის ბიუჯეტში აგერ გვაქვს ასახული და კიდევ ბევრი რამე, რომელიც ამ ბიუჯეტშიც ვერ ავსახეთ და შემდგომ კორექტირებებზე და ცვლილებებზე. ბუნებრივია, ეს ბიუჯეტი 19 წლის და ვერც 18 წლის და ვერც ერთი წლის ბიუჯეტი ვერ მოიცავს ყოველთვის ყველა სოფელს დასაწყისშივე. მე მინდა თავშივე გავმარტო, რომ ფაქტურად 2019 წლის განმავლობაში ყველა სოფელი, აბსოლუტურად ყველა სოფლის ყველა უბანი იქნებით შესულები ინფრასტრუქტურული პროექტებით. აქვე მინდა დავამატო ისიც, რომ ამაში ხელშეგვიწყობს ჩვენ ის ახალი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს, ასე ვთქვათ, სოფლის მხარდაჭერის პროგრამები, რომელიც იყო ადრე და ერთ პერიოდი უკვე გაჩერებული იყო, ეს ბრუნდება ამ წლიდან უკვე 2019 წლიდან და ესეც ხელშეგვიწყობს, რომ შევეხოთ. მადლობა, რეკლამის დროა საზოგადოებრივ პოზიციაში, ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით და გველოდეთ. დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში ჩვენ შუახევის მერთან და საკრებულოს წევრთან ერთად 2019 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებს განვიხილავთ. 10.800.000 ლარია საპროგნოზო მაჩვენებელი ბიუჯეტის ბატონ ფრიდონ. პრიორიტეტები რის მიხედვით გადაანაწილეთ, გითხარით? ბუნებრივია 11 მილიონზე მეტია, 10 მილიონი არ ვიცი თქვენ რა ციფრი გაქვთ, 11 მილიონზე მეტი არის რითაც ვიწყებთ ჩვენ საწყისი ბიუჯეტი. პრიორიტეტები ბუნებრივია გადავანაწილეთ იმ საჭიროებების მიხედვით, იმ მოთხოვნების მიხედვით, რაც მოსახლეობისგან რაც სხვადასხვა დოკუმენტი გაქვთ ალბათ. არა, მასაც ეს დოკუმენტი ექნება სხვადასხვა ვერ გვექნება. არა, ეთქობა თქვენ ბოლო ეს არ გაქვთ. არა უშავს. თუნდაც მასე იყოს, თუნდაც 11 მილიონი იყოს. პრიორიტეტები ბუნებრივია, როგორც გითხარით, გადანაწილდა საჭიროებების მიხედვით, სოფლების საჭიროებების მიხედვით, იმ აუცილებლობის მიხედვით, რაც მუნიციპალიტეტის წინაშე დგას და იმ მოთხოვნების მიხედვით, რაც მოსახლეობისგან მოდიოდა ჩვენი შეხვედრების შედეგად, რაც მივიღეთ მოსახლეობისგან დაკვეთა, ასე რომ ვთქვათ. და იმ საჭიროებების მიხედვით, რაც რაიონის წინაშე დგას და აუცილებლობის მიხედვით. კი ბატონო, ბატონ სოსლან, თქვენს მიერ შესწავლილი ბიუჯეტზე გითხარით, მაშინ თქვენი მოსაზრება, აპირებთ თუ არა დაუჭიროთ მხარი და როგორ არის გადანაწილებული პრიორიტეტები? კი ბატონო, რა ხდება ახლა ბიუჯეტთან დაკავშირებით? რომ აიღო 2019 წლის ბიუჯეტი და ფურცელზე დაწერილი ციფრები რომ წაიკითხო და თუ არ გაქვს წვდომა და შესაბამისად ახლა ბიუჯეტს ვერ კითხულობ, ამ შემთხვევაში და პროსტ ციფრებს მიადევნე მარტო, იტყვი რომ ეს საუკეთესო ბიუჯეტია, ამას არაფერი წუნი არ აქვს, მაგრამ მე დავიწყებ იქიდან რომ ჯერ კიდევ 2017 გასული წლის ბიუჯეტიდან 2017 წლის ბიუჯეტში ერთ-ერთ მოხსენებაში გვეუბნებოდნენ რომ 16 მილიონი გვაქვს ბიუჯეტიო და ნახე სად მივაწიეთ, მაგრამ ფაქტიურად ამ ბიუჯეტში ჩანს, რომ დაზუსტებული უკვე 13 მილიონზეა ჩამოსული. ეს 3 მილიონი ლარი გარდამავალში გადმოვიდა 2018 წლის ბიუჯეტში, ისე გახდა 10. ახლა 10 წლის ბიუჯეტია და გეგმით იყო 10 მილიონი ბიუჯეტი და ბატონ ფრიდონი წაღან აღნიშნა, რომ რაღაც 13 ღონისძიება იმასაც დავასრულებთ. უბრალოდ ელემენტარად. ხო, აი ეს ბიუჯეტის საბოლოო დაზუსტებული არა 2018 წლის ბიუჯეტი და როცა სადღაც თებერვლის თვეში იქნება საბოლოო დაზუსტება, მე გეტყვით ეს როცა წერია 10 მილიონი 2018 წლის ბიუჯეტი, ეს ჩამოვა 8 მილიონზე 2 მილიონი გადმოვა და ის რაც რომ გარდამავალი არის, გარდამავალი უკვე ასახულია და 10 მილიონ 800.000 რის საფუძველზე ამტკიცებთ? ხო, არა, ვიცი რომ ღონისძიებები ვიცი რომ ვერ შეასრულებენ. ვერ შეასრულებენ ეს ვიცი, ამას დარწმუნებული ვარ, ვერ შეასრულებენ და ეს საერთოდ აკვირვების შედეგათა და მე ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურულ პროექტს ვიცნობ და ფაქტიურად ვერ მოესწრება. ელემენტარულად წელს გამართლება კი არა, ეს ხალხსაც გამართლა, წელს ამინდებმა ესე იგი და დეკემბერი მთავრდება და ამ დროს თოვლი არა და მით უმეტეს რომ წელს რამე ხელშემსრელი პირობები არ ქონდა, როცა მაგალითად რომ შეიძლება რომ არა, აი ყო შარს გასულ წელს მაგალითად წელს რომ ვერ დასრულდება, შეგიძლიათ რომ
ბატონბერში ახლა დაზუსტებით ბატონო ფრიდონ ეს დაზუსტებული 10 მილიონი ბიუჯეტი ჩამოვარვაზე და ამაზე ჩვენ გვექნება რა თქმა უნდა 18 წლის ბიუჯეტზე ამბობ თუ 19? ხო 18-ზე ვამბობ რომ ეს რო დაზუსტება არ ექნება იგივე რაოდენობა 2019 წლის ბიუჯეტის ეს არის ბიუჯეტს რო ჩახედავ წაიკითხავ ციფრებს შეხედავ კარგია მაგრამ კლიანობაში ისევ იქნება პრობლემა და პრობლემა რაში მდგომარეობს მე გეტყვით ახლა 2000 მე ვინმეზე პრეტენზია კონკრეტულ ან ვინმე თანამშრომელზე ან მერზე ან რომელიღაცა განყოფილებაზე არ აქვს მაგრამ ეს საერთოდ დაკვირვებიდან გამომდინარე გეუბნებით. დაიწყო 2014 წელს რაღაც ვირუსები, პრობლემებია და აღარ იყო შუბნის ბაგაბაღის გარე ფასადის მოწყობა, რომელიც 5 წლიანი პროექტია, დღესაც მიმდინარეობს და არაა დასრულებული. გუში გადავამოწმე ეს ინფორმაცია ზოების მიმართულება, რომელიც რომ დამატებით თანხები გამოიყო. დაიწყო, არ დასრულდა 17-ში დაიწყო, არ დასრულდა 18-ში, ვერ სრულდება და ამ შემთხვევაში როცა ეს სისტემატურ ხასიათს ამბობს და ხან პროექტანტს ვაბრალით, ხან ამინდობას ვაბრალით, ხან კლიანობაში ჩვენ თავშიც უნდა მოვიკითხოთ პრობლემა. აქ ან არის ძირითადი სამი პრობლემა შეიძლება იყოს. არაკომპეტენტურობა, რომელიც რომ წაღან ერთი ვთქვით, ან ზერელე დამოკიდებულება, რომელიც ვთქვით და ახლა მე კონკრეტულად ბატონ ფრიდონის და ახლა ძალიან ცოტა ერთწლიანი მოღვაწეობა მე ფრიდონის არ ვთქვა, მაგრამ ზოგადად იყო ფაქტებიც, რომ ეჭვს იწვევდა რომ ან კორუფციული გარიგებები იყო. ეს დასახელეთ კონკრეტული პროექტები ბატონსოს. კონკრეტულ ძალიან დავასახელე და რამოდენიმე პროექტი, რომელიც 14, 15, 16, 18 წლიდან რომ მომდინარეობს 17-18 წელი დავისახელეთ და 2019 წელს სათხედავთ კორუფციის ნიშნებს ეს გითხარით. ხო არა, მე გეუბნები კორუფციის ნიშნებს ხედავთ მეთქი, კი არა, კარგად გამიგეთ. როცა ეს მე იმას ვიგებ, რასაც თქვენ საუბრობთ. ხო, გეუბნებით. ამ შემთხვევაში არის სამი გარემოება. რომ ეს პროექტები არ სრულდება და სამივე მიდის მერის პასუხისმგებლობის საკითხამდე, არაკომპეტენტური კადრებით, ზერელი დამოკიდებულებაც და კორუფცია. სამი და ძირითადი სამი მახასიათებელი ამისა და ის გუნდი აკეთებს იმას, ბატონო ფრიდონი რომ მოვიდა მე 10 ვარ და არასდროს არ ვიქნები რომ ვიღაცა თანამშრომელი გაათავისუფლოს და ვიღაცა ახალი დანიშნულება, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება გადამზადება თანამშრომლებისა რომ კვალიფიკაციის ასამაღლება თუ კომპეტენციის პრობლემაა. თუ ზერელი დამოკიდებულება თვითონ კარგად იცის და ერთ წელს შეისვის და მაქსიმალური მოთხოვნა და ასე უნდა გამასწოროთ და მენეჯმენტის პრობლემაა მუნიციპალიტეტში. ხო, ეთქობა მენეჯმენტი ეს პრობლემა მოდევს და მე არ მინდა მართლაც არ ვისურვებ რომ ჩემ რაიონში ეს 2019 წლის ბიუჯეტიც ასე გაგრძელდეს და 2020-ში გადავიდა. ამას მართლა გულწრფელად ვუსურვებდი როგორც მერს ისე ჩემი მოსახლეობას, მაგრამ ამის დაკვირვებამ იქამდე მიმიყვანა რომ მე ეჭვი მაქვს რომ 2019 წლის ბიუჯეტიც იგივე იქნება და ისაუბროთ თქვენი ეჭვების გაფანტვაზე მაშინ ეჭვების გაფანტვაზე ახლა რა თქმა უნდა საფუძვლო არის ბუნებრივი კადრების კომპეტენციაზე ვისაუბროთ მაშინ. კომპეტენცია აქ არ არის, მე მარტივად გეტყვით და რატომ არ არის ჯერ ერთი ვერ დამსახელებთ პროექტს, რომელიც მართლა ვერ დაასახელებთ, რომელიც ახლა თუ არ იქნება 13 ინფრასტრუქტურული ღონისძიება, რომელიც უმნიშვნელოა ძალიან და გარდამავალში რომელიც გადაგვიდის ჩვენ ძალიან უმნიშვნელოა. ეს არც ერთი არ არის დიდი ღონისძიება. ჩვენ რაც გარდამავალში გადმოვიდა, მოდი ასე დავიწყებდი 2018-ში, 2017-დან, ხო? ამ ერთ წლის განმავლობაში აბსოლუტურად ყველა პროექტი, მათ შორის შუბნის ბაგაბაღი, რომელიც ჩვენ ახალ წლამდე გავხსნით, ხო, დასრულებული არის ეს ფაქტიურად. და ახალ წლამდე ჩვენ გავხსნით და ეს ამოქმედება და ასევე თუნდაც ის ფურტიობ თრავლის წყალი, რომელიც თქვენ წინ ახსენეთ, ჩვენ კი გვაქვს ამასთან დაკავშირებით ხარვეზე, მაგრამ პროექტი დასრულებულია. დასრულდა ეს პროექტიც. სხვა ნებისმიერი შემიძლია დამესახელეთ პროექტი, რომელიც 2018 წელს გარდამავალში გადმოვიდა და არ დასრულებულა. დასრულებული არის თქვენ არ ღებულობთ შენიშვნას იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი თანამშრომლები ზერელეთ უყურებენ საკითხს. რა თქმა უნდა, ვერ მივიღებ, იმიტომ რომ მე გეუბნებით ფაქტებით. ფაქტიყვებით. სტადიონის პროექტზე ისაუბრებდა, დასრულებული არის, შეგიძლია თუ გადავამოწმოთ იგივე შუბნის ბაგაბაღი, იგივე წყლები, იგივე ნიგაზევლის წყალი, რომელიც ბოდიშკიხთი დავასრულებ რა, მაგრამ იმიტომ რომ ხომ უნდა გავცეთ პასუხი კონკრეტულად. ეს ყველა პროექტები, რომელიც გარდამავალში 2018 წელს გადმოვიდა, არის დასრულებული. და დასრულდა ამ მიმდინარე წელს. შესაბამისად, კომპეტენციაზე და რაღაც ზერელ დამოკიდებულებაზე ბუნებრივია რომ ვერ ვისაუბრებთ. რაც შეეხება 2019 წლის ბიუჯეტს, 2019 წლის ბიუჯეტიც ფიქრობ რომ საკმაოდ ასე ვთქვათ პრიორიტეტულად არის დაგეგმილი და ის დავგეგმეთ ზუსტად რომელიც აუცილებელი იყო და გვჭირდებოდა და შესაბამისად მე პირობას გასდევთ და გარწმუნებთ რომ 2019 წელი ჩვენს მუნიციპალიტეტში იქნება ყველაზე დიდი აღმშენებლობის წელი, ყველაზე დიდი.
რაც აქამდე ყოფილა. ამის პირობას ვიძლევი. არ ჯერა ბატონ სოსლანს. ამას უკვე წინასწარ ვერ განსაზღვროთ, ვერც ბატონი სუსლანი და ვერც მე ვერ განსაზღვროთ, ვერც თქვენ ვერც ვერავინ. კი, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად გამოჩნდება და რას აშენებთ? აი ყოველს დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი მუნიციპალიტეტში რა იქნება? დიახ, 19 წელს. აგერ ბიუჯეტის ის გვაქვს ჩვენ სხვადასხვა სახს არ ვიცი ახლა თქვენ რა ის. თქვენთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? თქვენ იცით ძალიან კარგად რომ ეს წყლები რომელიც ჩვენ ხუთ სოფელში მივიდა ძალიან ორი დიდი პროექტი წყლები. ამ წყლების ჭირდება შიდა დაქცევა. დაახლოებით 1.300.000 ლარზე მეტი თანხა არის ამისთვის გამოყოფილი, რომ ჩვენ წინსწრებად ზაფხულშივე, სანამ დასრულდებოდა ეს ორივე პროექტი, ფურტიო ბუთურავალი ნენიის და ასევე ჩანჩხალონი გაზევლის წყალსადენებიდან ორივე ძალიან დიდი ეს იყო ფინანსურადაც დიდი პროექტები იყო. წინსწრებად შევიძინეთ შიდაქსელის პროექტი, რომ შემდგომში ისევ ერთ ბარიერს არ წავწყდომოდით და ეს პროექტები შეძენილია, ამაზე თანხაც უკვე მიღებული გვაქვს და მომდევნო წლიდან უკვე იანვრიდან ამაზე გამოაცხადებთ ტენდერს და დაიწყება როგორც კი საშუალება მოგვეცემა ამის შიდა დაქცევები. ეს ძალიან იცით სომათის და ყველა მწრო ეს არის ის სოფლები, რომლებსაც ძალიან შორი უბნები აქვს და ძალიან სერიოზული და შრომატევადი სამუშაო ექნება. ასევე მთებში შუქების აკვანა განხორციელდა 2018 წელს ჩვენ ეს პროექტიც დავასრულეთ და მივიყვანეთ ბოლომდე. ძალიან კარგი პროექტი იყო დაწყებული ეს თავის დროზე და აღნიშნულ მთებში ასევე არის შიდაქსელები 1.000.000 ლარზე მეტი თანხა არის ამაზეც ასე ვთქვათ პროექტები წინსწრებად შევიძინეთ ახაც საფუძვლზე. რაც შეეხება შიდა გზებს ჩვენ დაახლოებით 500.000-ზე მეტი ლარი გვაქვს გათვალისწინებული შიდა გზების კეთილმოწყობაზე. აქ არ შედის მარტო ბეტონი და ბეტონის დაგება. აქ შედის ასევე წლების განმავლობაში მაგალითად არის უბნები, არის 3-4 კომბლიანი დასახლებები, სადაც რაც არსებობს ეს დასახლება, რაც არსებობს ეს უბანი, ბოლომდე არ არის მისასვლელი გზა. ამის პროექტებიც გვაქვს გაკეთებული ჩვენ შესაბამისი და ბუნებრივია ამ 500.000-ზე მეტი ლარი, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, ასე ვთქვათ, დაგეგმილი 2019-ში მოხმარდება ამასთან მივა ყველგან გზა, სადაც არ იყო აქამდე. მე არ ვიძახი რომ 5 წლის წინ საერთოდ არ ყოფილა არასოდეს გზა და ჩვენ დავსახეთ როგორც პრიორიტეტი და ამისთვის თანხა გვაქვს გამოყოფილი. ასევე სოფლების და ადმინისტრაციული ერთეულების კეთილმოწყობისთვის გვაქვს თანხა მოთხოვნილი, საკმაოდ ისე თანხა, იმიტომ რომ ჩვენ თემებს 9 თემი გვაქვს მუნიციპალიტეტში და თემებში გვჭირდება უკვე ტურიზმის განვითარებაზე ვფიქრობთ უფრო მეტი ადამიანი მოძრაობს ჩვენს მუნიციპალიტეტში, ჩვენს სოფლებში. შესაბამისად ვფიქრობთ რომ თემები უნდა იყოს კეთილმოწყობილი და სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები ბატონ ფრიდო. სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები 10 პროგრამა მუშაობს მუნიციპალიტეტში. ჩვენ წელს დავამატეთ კიდევ 2 პროგრამა, მათ შორის ერთი პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი სახუროების ახლით შეცვლის პროგრამა, რომელიც უკვე წელსვე განვახორციელეთ. ეს ახალი პროგრამა დავანერგეთ და ვფიქრობთ რომ მომავალ წელში ვფიქრობთ კი არა და აუცილებლად იქნება გავარმაგებული ეს პროგრამა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის მოსახლეობისგან სახუროებზე. არის სახლები, რომელიც მართლაც რომ სახურავი და წყალი ჩაუდის ადამიანებს ოთახებში, ეს არის შესაძლებელი და ჩვენი ვალდებულება არის. ამიტომ ავამუშავებთ ეს პროგრამა და მომავალ წელს იქნება გავარმაგებული. ასევე ძველი სახლების ახლით შეძენის პროგრამა მოქმედებს, რომელიც წელს ჩვენ ფაქტიურად თითქმის გავაორმაგეთ ეს პროგრამაც და ასე გავარმაგებული სახით იმუშავებს მომავალ წელშიც. და სხვადასხვა სახის სოციალური პროგრამებიც გვაქვს ბუნებრივია და ჯანდაცვის მიმართულებითაც, რომელიც მუშაობს აქტიურად. კი ბატონო, ბატონ სოფლანი, თქვენ თუ გქონდათ ინიციატივები საკრებულოზე წარმოდგენილი საბიუჯეტო ინიციატივები 2019 წელთან დაკავშირებით? კი ბატონო, გეტყვით. ჯერ დავასუსტებულოთ მე წაღან რასაც ვსაუბრობდი ფაქტი ის არის რომ 15-ში დასასრულებელი წელს სრულდება მეუბნები არ ვიცი მე რომ დასრულდება 16-ში არ 16-ში დასასრულებელი წელს სრულდება 17-ში დასასრულებელი წელს სრულდება 18-ში დასასრულებელი არ ვიცი დასრულდება თუ არა ისინი არ დასრულდება ჯერ და ფაქტი ესაა და ამის შემდეგ როგორ იქნება რომ ნახავ ჩვენ მოგვიწევს სტუდიაში პირველად გესმით ბატონ სოსლან ხო არ გვერდა არა უბრალოდ ფაქტი ის არის რომ არ იყო გადავალს 2019 წლის ბიუჯეტზე მე თქვი რომ ციფრებს რომ გადახედო კარგია წაღან თერნალიდან მოქალაქემ დარეკა რევას და ვითაძემ და სასმელ წყალთან დაკავშირებით თქვა და მე ბიუჯეტს გადავხედე და თერნალში არის ელემენტარულად სასმელი წყლის ბასეინი რომელზეც საუბრობ იმის შეკეთება რეაბილიტაცია და სასმელი წყლის მოყვანა ამ ბიუჯეტში მე არ მინახია და აგერ გვაქვს ბიუჯეტი და არ არის ფაქტურად 2019 წელს ეს უნისიბარა და კონკრეტულად მაგ სოფელში რომ იცოდეთ აქ არის თერნალის ხეფი ღორეკეთის ეს უბნებია
მთლიანად ერთი დასახლება არის საფხულში გასულ ზაფხულსაც წელს უბრალოდ კათამს პირუტყვისთვის სასტაკათვისთვის საღაციდან ეზიდებოდნენ ისე მიქონდნენ ზაფხულში და ეს ამაში დამიდასტურებს რომ რეალურად მართლა პრობლემა აქვს სერიოზული და ეს წყლის პრობლემა აქ არა იგივე იყო გორში და ახლა გორში დავინახე რომ ჩადებულია და კი ბატონო რამის და ძალიან კარგი რომ სწორედ ამას გეკითხებით თქვენ რა პრობლემების შესახებაც იყავით ინფორმირებული ეს ყველაფერი საკრებულოზე როდესაც ბიუჯეტი შემოვიდა უკან დაბრუნდა დავასრულებ და გეტყვით რა ეს კონკრეტულად თერნაზე რას რო თქვი არის ღონისძიებები მე აქ გადავხედე ბიუჯეტს და პრიორიტეტებში არის გათვლილი როგორ იცი ცოტა წამ ბატონი მერი ამბობდა რომ ჩვენ ეს წელს გავაუმარგეთ 2018 წელს სახურავების შეცვლა სახურავების კი ბატონო მართლა გავამარგებ მართლა ბევრი დაპირება იყო საარჩევნო პერიოდი იყო და იქ 2019 წელს სახურავების პროგრამა იყო ზაფხულში საქარჩევნების პერიოდს ბუნებრივი არ ეხება ხო არა ახლა არჩევნების პერიოდში კოლექტირებას ვერც გააკეთებდით ბატონო ფრიდო მე არ მითქმია მანამდე გაკეთდა კოლექტირება ცუდია რასაც არ უნდა უკავშირდებოდეს ხო არა უბრალოდ მეთქი რა კოლექტირება მოხდა ზაფხულში აბა საარჩევნო პერიოდში ბიუჯეტის კოლექტირება არ ხდება და ის გავარმაგება და სახურავების შეცვლის სლავ გარომაგებული გვექნება ბიუჯეტში მე რაც რომ მიჩანს 2019 წლის ბიუჯეტში იქიდან გამომდინარე ვსაუბრობ და ყველაზე ცუდი ტენდენცია რასაც ჩემ დაკვირებიდან ამ ბიუჯეტში მე დავაკვირდი წელს იყო საპრეზიდენტო არჩევნები და რა თქმა უნდა სხვადასხვა სოფელში სხვადასხვა შედეგები იყო და იმ უბნებში სადაც რომ ფაქტიურად წაგებული აქვს პირველი ტურის მიურედი ის უბნები მეორე ხარისხიან სადმე არ ჩანს მე შევიდე ასეთი უბნები ჩამოვთვალო რომ ბიუჯეტი გადაცვლილი იყო და განსაკუთრებით ბიუჯეტი წასულია იმ უბნებში სადაც დამაჯერებლად იგებდნენ და ზოგიერთ ისეთ უბნებში პირველ თქვა ტურზე რომ წააგეს თქვა და მეორე წუთზე ხო არა დაპირებები ხო თავისთავად გასცეს მაგრამ ვინც მხარი დაუჭირა დაიჯერა დაპირება იმას არც არაფერს უკეთებ ადამიანებიდან ვინც მხარი დაუჭირა შეუსრულეს ვინც არ დაუჭირა არ შეუსრულეს და არ ვიცი ეს. ვიპასუხოს. რა თქმა უნდა, ეს არის უსაფუძვლოა მე რა ჩამოგიკლოთ სოფლებს შეგვიძლია. კი ბატონო, სოფლების შეგიძლიათ ჩამოთვალოთ, მაგრამ მე ვიგეთქვით მანამდე რომ უბრალოდ ყველაზე დიდი პროექტები, რომელიც ხორციელდება, იგივე შიდაქსელები წყლების, იგივე სამთო იალაღებზე შიდაქსელები, ძალიან ასე ვთქვათ, წარმოდგენილი ასე მოცულობით რომ არის თანხობრივადაც და მასშტაბურობითაც პროექტები შეიძლება ითქვას რომ იმ სოფლებს ეხება ძირითადად რომლებშიც დაუშვათ საარჩევნო შედეგები ასეთვისე დამაკმაყოფილებელი არ იყო ბუნებრივია ხო ჩვენთვის ასე რომ ამას ვერ მივიღებთ ვერანაირად მაგრამ რაც შეეხება ჩვენ გვაქვს მაგალითად იგივე თემების კეთილმოწყობა, სოფლის ცენტრების კეთილმოწყობა, ხო? 245,000 ლარი გვაქვს ამ მიმართულებით გამოყოფილი ჩვენ ბიუჯეტიდან, მოთხოვნილი და გამოყოფილია, რომელიც აბსოლუტურად ყველა თემს ეხება, ხო? იგივე 550,000 ლარი, ნახევარ მილიონზე მეტი ლარი, რომელიც შიდაგზებს ეხება ზოგადი არის, ანუ ყველა სოფელს მოიცავს ეს ფაქტიურად. იგივე ბეტონის დაგება იქნება ეს თუ ბეტონის არის ზირთადად არ მოიცავს არ არის ყველა სოფელს ეს თანხა ვერ მოიცავს რასაც რომ აბო მაინც ყველა სოფელს ვერ მოიცავს შემთხვევაში არც იმის საფუძველი არ გაქვთ რომ თქვენ თქვათ რომ იმ სოფელს არ მოიცავს სადაც წინა საარჩევნო ეს ხო არა აქ ზოგადად ახლა აქ საარჩევნო ემაზე არა ვარ ჩვენ ახლა ხო არა მე მაგრამ ეს ტენდენცია შევამშნიებით მე გეტყვი ახლა ავიღებ იმ უბანს იმ სოფელს სადაც მე ვცხოვრობ დაბაძბილში თუნდაც სოფელ გორში პირველი ტური ჩვენ წავაგეთ მაგრამ 150,000 ლარი 150,000 ლარი ზუსტად აგითქვი ძალიან კარგად გამახსენდა ბატონმა იგივე მიგაზეული პუნქტიო ბევრი მიმართულებით გვაქვს ჩვენ მაგრამ შიდაქსელები რა ვაკეთებ რა თქმა უნდა ზუსტად იგივეს ვამბობ მაგალითად და ვაკეთებთ ყველგან ყველა სოფლებში შეგიძლიათ ჩამონათვალი ნახოთ აგერ არის მე მაქვს ჩამონათვალი მაქვს ბატონო ფრიდონ და ახლა ჩამონათვალიდან და კონკრეტულ რიცხვებზე ვისაუბრობ მე არავის არაფერს არ ვაბრალი რაც ციფრია იმაზე შეგვიძლია ვივშელოთ, ვიდებადოთ. გორი ახსნა სოფელი და წავაგეთ პირველ ტურში, მაგრამ უსრულებთა წყალი მოგყავსო. ზუსტად დასაწყისში გითქვი, პირობას უსრულებენ იმას, ვინც შეიძლება პირველ ტურში მოიგეს, მაგრამ მეორე ტურში
უკვე წააგეს ამ შემთხვევაში უკვე დაპირება შესრულებულა სოფელ გოლში გეტყვით რამოდენიმე სოფელი იყო პირველ ტური ვაშაძის გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატმა მოიგო მარტო მეორე ტურში ის ხმა რაც მეორე ტურში ყველა უბანში ხმები დაგვემატა ზოგი ევროპელების თუ სხვა პარტიების გოლში ის ხმის ნახევარი ხმები ვიღეთ როცა ეს შედეგი დადგა უკვე მეორე ტურში გადამწყვეტ ტურში დაუფასდა და ძალიან კარგია რომ ეს დაპირება გასცეს და გორს წყალი ექნება სერიოზული პრობლემა და აუცილებლად გადასაწყვეტ საერთოდ რომ არ ყოფილიყო მე პირადად დავაყენებდი რომ გორში წყალი მართლა მოსაკვანია იმიტომ რომ მაგ თავის დროზე ჭაბურღილი გაუკეთეს რაზეც მე ვსაუბრობდი თითქოს წყალს მაგრამ არაფერი არ გააკეთა ამაზე ვამარა ნაციონებს აგებთ და ესენი ინფრასტრუქტურულ პროექტებს ახორციელებენ ბატონო მე უბრალოდ ეს თემა რომ უბრალოდ მე ვიტყვი რომ მართლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს საარჩევნო შედეგს ხო გეტყვით მაშინ ახლა მაგალითად რამოდენიმე ჩვენ ხეს და არც ერთხელ არ მიპასუხეთ თქვენ რა შესწორებები გქონდათ და რა პროექტები გქონდათ ბიუჯეტთან დაკავშირებით 5 წუთი დარჩა საერთოდ საკრებულოს მუშაობის პრაქტიკამ მე 2014 წლიდან მუშაობ ამ საკრებულოს წევრი ვარ 2014 წლიდან პირველად შევადგე ყველა ბიუჯეტზე ქონდა შენიშვნები ყველა შემოტანილი ბიუჯეტი გაგზავნილი გვაქვს შენიშვნები ერთი დეტალიც რომელიც რომ ჩვენმა ფრაქციამ წარმოადგინა არასდროს არ შეცვლილა ჩვენ სასამართლომ და ელემენტარულად უბრალოდ იყო ის რომ არაფერი რა დაწერე და შემოიტანეს არა მომავალში მაგრამ თქვენ ადამიანებმა ხმა მოგცეს აგირჩიეს და მათი პრობლემები ხომ უნდა სადღაც საკრებულოში წერილობით სიტყვიერად ხომ უნდა დაგეფიქსირებინათ ბატონო ზუსტად 2019 წლის ბიუჯეტი რომ შემოვიდა და არ ეწერა აი თქვენი კონკრეტული ამორჩევლის პრობლემა იქ რატომ არაფერი იყო კი ბატონო ეს პრობლემები როგორც ჩვენ ყველა სოფლიდან ყველა სოფლის პრობლემაზე გვაქვს ჩვენ სატელევიზიო ეთერები გაკეთებული ხო არის სატელევიზიო ეთერი სხვა დოკუმენტი რომელსაც მერის ხო და ეს კონკრეტულად ეს საკითხები გაყენებული იყო მაგრამ გათვალისწინებული არ არის და ამიტომ ელემენტარულად აზრი არ აქვს ბიუჯეტს არ ვსვლიან იმის გამო ხშირად ხდება ის ტენდენცია რაღაც ნაციონალების ფრაქციის თავმჯდომარეა ხშირ შემთხვევაში მე გეტყვით ერთ მაგალითს კონკრეტულად შევიტანეთ აიპებში აიპის თანამშრომლებს აქვს ძალიან დაბალი ხელფასი ქონდა და ინიცირება გავაკეთეთ ფრაქციას და შევიტანეთ რომ გაზრდილიყო 100 ლარით არაო ეს საერთოდ სხდომაზე კენჭისყრაზეც არ დააყენეს რახან ჩვენი იგი იყო მაგრამ ეს ჩვენი ზეწოლა რო არ დააყენეთ კი საბოლოოდ მაინც შედეგი გაიღო და რაღაც 6 თვის მერე თვითონ მათ შემოიტანეს და ეს ხელფასები გაუზარდეს და ეს ძალიან მუნიციპალიტეტებშიც იყო მსგავსი ტენდენცია ხო არა ბუნებრივია ესიანობაში ეს ცენტრალიზებულად ალბათ როცა ცენტრალიზებოდა ინიცირება ჩვენ მანამდე ამ საკითხზე მუშაობდით ბუნებრივია და შესაბამისად დაემატა რაც შეეხება დანარჩენ ინიცირებებს მე მოხარული ვიქნები თუ შემდგომი იქნება ახლა თუ ამ ბიუჯეტზე არ გაქვთ დაუშვათ რაიმე დავუშვათ მხარს არ დაუჭერთ ან დაუჭერთ თქვენი გადასაწყვეტი არის მაგრამ თუ დავუშვათ იქნება თქვენი მხრიდან ინიცირება რომელიც ეს იქნება აუცილებლად განსახორციელებელი მე მზად ვარ რომ ამაზე ვითანამშრომლოთ ვისაუბროთ და ეს იქნება თუნდაც კორექტირებების პერიოდში ეს აბსოლუტურად შესაძლებელი არის და რომ აქტიუროთ და მიიღოთ მონაწილეობა ძალიან ხო აი ამ ბიუჯეტს უმრავლესობა ყავს და აუცილებლად ჩვენ დავუჭერთ თუ ხარს არ დავუჭერთ მაინც მიიღებენ მაინც გაიტანებენ და ამას რო არაფერი არ ეშველებამ და მაინც ასე დაამტკიცებენ ეს ზუსტად ვიცი და მე გეუბნები პირველი კორექტირება იქნება ბატონმა მერმა აგერ საჯაროდ მითხრა რომ თქვენ წარმოადგენთ ცირები და გავითვალისწინებთ პირველივე კორექტირება გაზაფხულის პირველივე კორექტირებაზე ჩვენ შემოვიდათ რამოდენიმე ინიციატივას რომელსაც ექნება მხარდაჭერა განმარტებითი პარათიც ყველა იგი რეალურად პრობლემა იქ და ხელის პრობლემა და ამ ჩამონათვალს ბატონო ფრიდონი თქვენ შემოგიდათ და იმის შემდგომ ჩვენ ვისაუბრებთ რომ რამდენად ხარჯ დაუჭერთ და რამდენად გაითვალისწინებთ საბიუჯეტო ცვლილებების კი ბატონო რაღაც ინიციატივები შემოვიტანეთ ისეთი რომელიც ჩვენ უკვე ამაზე დაფიქრი არ გვექნება და არ გვექნება გადაწყვეტილება მიღებული ისეთი კი ბატონო თუ გადაწყვეტილება რაზეც მიღებული გაქვთ ისეთ ჩანს ხო დავასრულოთ კამათი ბატონო ფრიდონი მანამდე კორექტირებები იქნება ჩვენ ძალიან ბევრ სოფელთან მოდიშეთი ძალიან ბევრ სოფელთან ძალიან ბევრ სოფელთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ შემდგომ კორექტირებებზე გვაქვს მონახაზები კონკრეტული პროექტები გვაქვს აი წეგარ მოახსენე უბრალოდ ახლა არ შეიძლება ამაზე ვარის თქმა და არ შეიძლება რაღაცა
გადამოკიდებულება ესეთი რომ ჩვენ აი მართლა გეუბნები 60-მდე პროექტი გვაქვს შეძენილი რომლებიც კონკრეტულ სოფლებს ეხება თუნდაც 6 მილიონი ლარის ღირებულების 60-მდე პროექტი არის. ეს არ არის პატარა საქმე მართლა. ეს ყველაფერი წელს მოხერხდა და ჩვენ გავაკეთეთ ეს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამათი პრაქტიკულ ასპექტებს დავინახოთ. მართლა გულწრფელად ხო? დაბის კეთილი მოწყობა რომელსაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ მილიონ გულწრფელად ხო ბატონო ფრიდონ ის სოფლები მეთქი რამაც ის შემთხვევით არ მეთქმია და მეგობრულად მე გთხოვე და ეს ტენდენცია დავინახე. იგივე დაბაძველი ჩემი სოფელი. იგივე ჭალა რომელიც რომ ძალიან ცუდაცა ოლოდავრი მახალაკიძეები ეს სოფლები რომელიც რომ მოდი პირიქით ამ სოფლებში მე ვფიქრობ სტიმული და მიცე და დაანახოთ და გაკეთებული საათი წამე მომეცეთ ნენიაში იგივე მე მოკლედ უპასუხებ ძალიან მოკლედ კი პასუხებ იგივე მახალაკიძეებში ამ ბიუჯეტიც არის ასახული და წყალი ჩვენ მოგვყავს რაბათის უბანში აგერ არის ასახული მახალაკიძეებში იგივე ჭალაში მაგალითად მე პირდაპირ გეუბნებით ახლა ჭალის მიმართულებით შარშან იმდენ რამე გაკეთდა იგივე გზები მთელი სოფელი წრეზე არის ბეტონით გარშემორტყმული და წყლის პრობლემა აქვს ამ სოფელს და აღვნიშნე. კი ბატონო, არა, ჩვენი აქტიური თქვენ თვითონაც თქვი, ხო? რომ აქტიური კოორდინაცია არის ჩვენ საგზაო დეპარტამენტთან, თორე საჭიროებებსაც ვეხმარებით ჩვენ და ესეც სწორად იგივე დაუშვათ თქვენ სოფელს რაც ეხება დაუშვათ დაბადებასთან ბატონო, სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს სარწყავი არხი, რა თქმა უნდა გავაკეთოთ. ჩვენი მოვალეობა არის. 2019 რა თქმა უნდა გავაკეთოთ და სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს ასევე მინდა გითხრათ რომ იგივე სარწყავი არხი რომელიც თქვენ სოფელს ეხება ეს უნდა გადავცეთ ჩვენ მელიორაციას იმიტომ რომ მათი გასაკეთებელი არის და ამაზე დოკუმენტაციები და მიმოწერები უკვე დაწყებული გვაქვს და შესაბამისად რაც დაწყებული გვაქვს ეს უნდა აღვნიშნოთ და ხიდი რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებს გზაზე საგზაო დეპარტამენტმა თავის დროზე გააკეთა განცხადება და ეს ბიუჯეტში არ არის ასახული ბატონო მათ ბიუჯეტში უნდა იყოს ეს საერთოდ შუახევის მუნიციპალიტეტის მერი ფრიდონ ფუტკარაძე და შუახევის საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან სოსლან ზოიძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.